ერთი გარდაცვლილი და ოთხი დაშავებული. უბედური შემთხვევა ბათუმში ურეხის დასახლებაში მოხდა. ამ დრომდე უცნობია რა გახდა მშენებარე სახლის ჩამონგრევის მიზეზი. ცხედარი რამდენიმე საათიანი ძებნის შედეგად ნანგრევებიდან მაშველებმა ამოიყვანეს. დაშავებულები სხვადასხვა სამედიცინო დაწესებულებაში მოათავსეს. წინასწარი ინფორმაციით მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა საშუალო სიმძიმისაა. დამატებით დეტალებს დღის მთავარ საინფორმაციო გამოშვებაში ცხრის ნახევარზე მოგიყვებით. Pizza. Das sagt ihr uns mischwist, ich mache da. Ko Twitter manuschenebda manuketat. Ano isede ertat mushaobden amishenebulobas. Ki, nadeni aris dashaobuli gaqt informatsia. Sami gadaiqvanes, ert imqdaria da ori tsotsqali gadaiqvanes. Da rogor moxta ira informatsia gaqt tkoen. Aroitsi me asqanden zevit. Koni bolo ორი სართული იყო უკვე აშენებული და ერთი სართული. ერთი მეორე სასხამდე. გავიგეთ კრუხონის ხმა, სახსასხამდე დიდი კრანი იყო მოსული და ხმა რო გავიგეთ, ჩამოვედით უკვე სახლი დაშლილი იყო და სამი სასტრაფომ გადაიყვანა დაშავებული ახალგაზრდა ბიჭი, მამამისი მე მგონი. არა, მამა არ ყავს, უფრო სწორად იმ ბიჭს მე მგონი, ბიძია. ხო და ეს ერთი კი მოყვაშით. აი, რამდენი ხანია მოსული არიან, მაშველები კი ამოიყვანეს, მიცვალებული და კი წაიყვანეს, დანარჩენი არაფერი არ ვიცით.